მოგესალმებით მეგობრებო, გვეხართ მე არ გიორგი ვეფხვაძე. დაგიბრუნდეთ ახალი ვიდეოთი და არა მეორე ეპიზოდით მეგობრებო. სანამ დავიწყებთ, შეგახსენებთ და ლაიქეთ სახლი და აქტიურობთ ეს ღირაკი არ გამოტოვოთ ასეთი ვიდეოები რაც დაიდება. ავიდეთ მეგობრებო. ისევ 100 ლაიქზე ავიდეთ 50 გამოვწაზე გამოვიწონოთ დიდი თხოვნა. ეხლა კი დავიწყოთ. ეს არის ახალ სახლში გადმოვედით და ცუგა წამოვიყენე. წინა კომენტარებში დავიწერე ის ტზე, ისა ბომბა რა მომეწონა. ბომბო რა წამოვიყვანე. ეხლა კი ბომბო რა ვახარ, ბომბო. ბომბო. ის სხვები ცხოვრობენ ბომბო. იქ აღარ ვართ. ვიყიდე, ეს სახლი ვიყიდე, 5 სართულიანია. ავი ოთახია. და მარტო ესენი გავანგრიეთ და ავედით კიბით. ოთახი 6 სართულიანია. ეს მეხუთეა, ეს მეექვსე სართული. მეხუთე სართული, მეოთხე სართული, მესამე სართული, მეორე სართული, პირველ სართული. ავედით. ავედით ახლა ისევ გაჩვენებთ. აი ესაა მეხუთე სართული და აი ეს მეექვსე. ჩავედით დაბლა. მეხუთე, მეოთხე, მესამე, მეორე, პირველი. ჩავედით პირველ სართულზე, მეექვსე იყო. გადმოვედით ახალ სახლში. ბომბორა წამოვიყვანე. წავედით ბომბო. წავედით მე პატრონებთან. გამოდი. იცი რატო ვაბავ ძახს? იმიტომ რომ არც არ გაიქცეს. კიდე დეკემბერი შეიცვალა და გადმოვედით ნოემბერში. ეხლა შევიდეთ. შემო ბომბო, შემო ბომბორა. აი საოჯახო მაღაზია ვერ ხედავთ მეგობრებო. გიზფიშო გეიმერ. ეს არის ჩემი კაბინეტები. ბომბო. ბომბორა შემოვიდა. აი ეს ჩვენი კაბინეტი, ეს ტელევიზიები არის. კამერებს რო ვუყუროთ, ეს არის ჩვენი სალაროც და ლეპტოპიც. გამოდი. გამოვედით. ეგ უნდა დავკეტო. ეხა ძილის დრო დადგა. ბომბო უნდა გიშვა სახლში. არ გაანადგურო ვირი, არ გაანადგურო. ბომბურა შემოდი. ვა, ბიჭო, რა მოჩვენებასა. ბომბარა, რატო ხარ გაბრაზებული ბომბო? არ ვიდით ეხლა მესამეზე. მესამეზე. აი ეხლა ძილის დრო დადგა, ტელევიზორს უყუროთ. აი ეს არის დაძინების დრო დადგა. ეხლა ეს დავიძინოთ. დავიძინების დრო დადგა. Open chat-ს დავაჭიროთ. Open chat. აი ესა. გავედით გარეთ. ბომბორა. წვიმაც არ გადაიღო ბომბო. წავედით. გამოდი. ო, დავკეტოთ. საოჯახო მაღაზია. რა წერია აქ? საოჯახო მაღაზია. მაიკლ მუმუმაკო. გავაღეთ. მიდიოდი. რა მაგარი მოგწონს ვერ ხედავ? რა მაგარი საოჯახო მაღაზია. კიდე ნათურები. 12 ცალი ნათურა. ნათურებიც აქ არის. ავინმე ის კარები დაგვიწყდა საოჯახო მაღაზიაში. ნახე რას ვეძებ. აი ეს ვეძებ. ბომბორა. ავიღეთ ამის გასაღები. მე დავდე. აი გადმოვედით. მაგარი ხარ. დეკემბერი შეიცვალა. ჭიჭინაძის მე-9-ში ვართ უკვე. ის ჭიჭინაძის მე-6 მე-7 ის ჭიჭინაძის მე-7 იყო. ჭიჭინაძის მე-7 კი არა. ნათია ყაბელაშვილის მე-12 იყო. ამოდი ბომბორ, ამოდი. ეს გამაგარი კიბეები აქ არის. ავედით, ამოდი. მოგწონს ეს ოთახი? გამაგარი ღია ვარდისფერი ხალიჩებიცაა. მუქი ვარდის. და აჩვენ, ამოდი. და ეს აი იასამნისფერი არის ხალიჩებიც. აქ არის კიბე. კიბეები არის თვის, იცი, USB შემოგები. გამოდი. ეხა დავანახე ბანცაძეს. იქ თეთილს გავაჩუქე, თათი ბანცაძეს. აქ არის ნათურები დაყენებული. ჩავადი ბომბორ, არ გაწყდეს ეგ. თორე სად წავიდ? სად ვაიმე! ხო გითხარი, წაიქცევი მეთქი, ბომბორ, ხო გთხოვე, წაიქცევი. კიდია წაიქცე. რა გითხარი, წაიქცევი მეთქი. აუ. გაჭამო. მოდი ოქროსვაშილი გაჭამო, ბომბორა. აი ეს სავში ხომ აქვს საოჯახოს? არ გაიგო. ავიღოთ ეს ხალი ბომბორა არ გაიძიე. გაიღო. გაჭამო. ოქროს. ვა, ბომბორა აღარ ამყავს, მე გავანათურე. ისე უნდა გავიჩინო. მესამე ეპიზოდს გავიჩენ. ავდე. ვაიმე. მომიხვდა და კიდე უნდა გავიჩინო ბომბორა. ეს რაინაირად განადგურდა. კიდე ბომბორა არის გაჩენილი. სად წავიღე ის თორჩი? თორჩი კი არა, გასაღები. 32, 16, ისევ 8, 4, 2, 1. ესენი უნდა გადავდო. ავალაკეთ. მაგარია. Special Gamers დავანახოთ. კარა და მე-9 ეპიზოდიდან უნდა გადავ. არ გიყვარს ოქროსვაშლი. ამას არ უყვარს ოქროსვაშლი. მოდი შენს გაჭამ. აი თევზი გაჭამ. გამოდი გამოდი ოთახი. აი ეს ჩემი ოთახი. სამედიცინო კაბინეტია. საოჯახო კაბინეტი. ეს არის ერთი წლის შემდეგ. ეს არის. მე კარა და მეორე ეპიზოდია. ეს არის. ბომბარა იყო გაბრაზებული. ცხვარზე, ვირზეც ყველაფერი არის. ეს არის განადგურა, გავიჩინე კიდე და მერე ის არის ერთი წლის შემდეგ. ეს იყო მეგობრებო კარა და მეორე ეპიზოდით მეგობრებო. გამოიწერეთ და ლაიქეთ სახი, გააქტივეთ ზერწირაკი, არ გამატოვოთ ასეთი ვიდეო რაც ხდება. ავიდათ მეგობრებო 50 გამომწერზე, ავიდათ 100 ლაიქზე, გამოვიზარდოთ დიდი თხოვნაა. ეხლა კი აბა კარგად იყავით.